მინისტრთა კაბინეტის სხდომა მთავრობის ადმინისტრაციაში რა განცხადებები გააკეთა პრემიერ-მინისტრმა. პარლამენტის თავმჯდომარე პრეზიდენტს მიმართავს 13 ოქტომბერს რიგგარეშე სხდომა მოიწვიოს, როგორია მმართველი გუნდის და ოპოზიციის პოზიცია. კატალონიის რეგიონული მთავრობის მეთაურმა პარლამენტის თავმჯდომარემ და დეპუტატებმა ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის შესახებ დეკლარაციას ხელი მოაწერეს. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. ამ წუთებში საპატრიარქოში სინოდის სხდომა იწყება. რა საკითხებს განიხილავენ სასულიერო პირების ამ დროისთვის უცნობია. სხდომას ტრადიციულად პატრიარქი უხელმძღვანელებს. ნათია ქენქაძე განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. სინოდის წევრები საპატრიარქოში ამ წუთებში იკრიბებიან და დაიწყება ცოტა ხანში სინოდის სხდომა, რომელსაც როგორც აღნიშნეთ, ტრადიციულად უხელმძღვანელობს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ილია მეორე განსაზღვრავს განსახილველ თემებს. Როგორც წესი, სინოდის წევრები, მეუფეები განსახილველი საკითხების შესახებ ინფორმაციას იღებენ მას შემდეგ, როდესაც შევლენ უშუალოდ დარბაზში და მათ მაგიდაზე ხვდებათ დღის წესრიგი, ამიტომ ისინი დღეს აცხადებდნენ, რომ არ აქვთ ინფორმაცია თუ რასთან დაკავშირებით დაინიშნა სინოდის სხდომა. მეუფეები ამბობდნენ, რომ მოულოდნელად მიიღეს მას ინფორმაცია სინოდის დანიშვნის შესახებ და სავარაუდობდნენ, რომ რაღაც განსაკუთრებულ და საგანგებო საკითხს ეძღვნება, თუმცა პატრიარქის მდივანმა დეკანზომ მიხაილ ბოტკოვმა განაცხადა, რომ ეს არის სინოდის გეგმიური სხდომა. როგორც წესი, სინოდის სხდომა იმართება წელიწადში ორჯერ გაზაფხულსა და შემოდგომაზე. ეს ემთხვევა ხოლმე პეტრე პავლობის და საშობაო მარხვას, თუმცა წინა სხდომა გაიმართა 9 მარტს, მას შემდეგ, როდესაც დეკანონზი გიორგი მამალაძე დააკავეს. იქნება თუ არა დღევანდელ სხდომაზე განხილული დეკანონზი გიორგი მამალაძის საკითხი, ამის შესახებ ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს და ასევე დაზუსტებით არ ვიცით განიხილავენ თუ არა მეუფე პეტრეს საკითხს, რომელსაც მის მიერ გაკეთებული განცხადებების გამო წინა სხდომაზე ჩამოართვეს საპატრიარქოს ტელევიზიის მმართველობა. თავად მეუფე პეტრეც აცხადებს, რომ მან არ იცის, იქნება თუ არა ეს საკითხი დღევანდელ დღის წესრიგში, მისი განცხადებები და მისი ქმედებები, თუმცა ამბობს, რომ მზად არის, რომ ქართულ ეკლესიაში რეფორმები და გაწმენდა მისით დაიწყოს. საკითხები სამწუხაროდ არ არის ჩვენთვის ცნობილი. სულიწმინდა უძღოდეს წმინდა სინოდის სხდომას და ხირსეულად ჩატარდეს, ობიექტურად, მიუკერძოებლად და სამართლიანად გადაწყდეს ყველა საკითხი. თქვენი საკითხი შეიძლება თუ არა რომ განიხილოთ. ნახოთ, ყველა რაც ელოდებით რომ თქვენ შეიძლება ჩემით დაიწყოს და გაგრძელდეს ეკლესიაში განწმენდა. მეუფე პეტრეზე იქნება თუ არ იქნება საუბარი, ამას ყველაფერს გაიგებთ. ყველაფერს გაიგებთ აბსოლუტურად. არ ვიცი და მე დარწმუნებული ვარ, მღვდელმთავრებმაც არაფერი არ იციან. რა იქნება ალბათ შემდეგ გაიგებთ, მაგრამ ფაქტია, რომ გუშინ გამოცხადა, დღეს მოგვიწია, ალბათ ბევრი ვერც იქნება სინოზე, როგორც ჩანს რაღაც საგანგებო შემთხვევა და ნახოთ, ალბათ უწმინდესი მოგვეტყვის. არაფერი დაუგეგმავთ, დიდი ხანია მზადდებოდა სინოდის სხდომა და გადაწყდა, რომ დღეს ჩატარდება. რა საკითხები? საკითხებთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ გეტყვით, მე თვითონაც არ ვიცი რა იქნება. ეჭვმეპარება რომ სიანეთთან პეტრესთან დაკავშირებით თუ იქნება რა? ვერაფერს ვერ გეტყვით. მხოლოდ მღვდელმთავრებმა იციან რაზე იქნება მსჯელობა და მე მღვდელმთავარი არა ვარ, ასე რომ არ ვიცი. საგანგებო სხდომა. სხდომის დასაწყისში აირჩევენ სინოდის სხდომის მდივანს, ერთ-ერთ მეუფეს, რომელიც წარმართავს დღევანდელ სხდომას და ის გააცნობს გადაწყვეტილებას მედიას. ასე ხდება ყოველთვის სხდომის დასრულების შემდეგ. ვარაუდობთ, რომ გაკეთდება მოკლე განმარტება, განცხადება განხილული საკითხების შესახებ, განჩინება კი როგორც წესი იქვეყნება რამდენიმე დღის შემდეგ და იქ უკვე დეტალური ინფორმაცია იქნება მოცემული ყველა იმ საკითხზე, რომელსაც დღეს სინოდის წევრები განიხილავენ. მადლობ ნათია ქენქაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის საკრებულოსთან გუშინ გამთავრებულ მოვლენებს პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. გიორგი კვირიკაშვილმა ამის შესახებ მთავრობის სხდომის დაწყებისას ისაუბრა. პრემიერმა ასევე განაცხადა, რომ ომის შედეგად უგზო-უკვლოდ დაკარგული პირებიდან კიდევ 25-ის იდენტიფიცირება მოხერხდა. გურამ როგავა ჩაგვერთვება დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. გურამ, გისმენთ. პრემიერ-მინისტრმა დღეს მთავრობის სხდომის დაწყებამდე პირველ რიგში ისაუბრა გუშინ საკრებულოსთან მიმდინარე აქციის შესახებ. მან თქვა, რომ მოსახლეობის სიცრუეში შეყვანის ხანა საქართველოში 2012 წელს დასრულდა. მან აღნიშნა, რომ პოლიტიკოსები შეგნებულად ცდილობდნენ ვითარების დაძაბვას. ასევე გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები სწორედ პროვოკაციაში დაადანაშაულა დღეს იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა მთავრობის სხდომის შემდეგ უკვე გამართულ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა და გუშინდელი ფაქტი მწვავედ შეაფასა სწორედ ოპოზიციური პარტიების მხრიდან მისი თქმით პროვოკაციული ქმედებების გამო.
ოპოზიციის ერთი ნაწილის რადიკალური ნაწილის თავარი მიზანი არის ის, რომ არჩევნების წინ შექმნას შთაბეჭდილება თითქოს რაიმე ხელსუშლის სტაბილურად და მშვიდობიანად არჩევნების ჩატარებას, თითქოს მათ აზრის გამოხატვაში ვინმე ხელს უშლის. ვფიქრობ, რომ ეს სიცრუე ყველამ დაინახა. სამართალდამცავებმა იმოქმედეს კანონის სრული დაცვით და არ მისცეს პროვოკატორებს საშუალება, რომ ჩაეშალათ საკრებულოს სხდომა. მინდა გაოცება გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ იქცეოდა ზოგიერთი დეპუტატი და როგორ ცდილობდა პროვოცირებას ნეგატიური პროცესებისა. მინდა ხაზი გაუსვა ასევე იმ რთულ სამუშაოს და მდგომარეობას, რომელშიც ქვეყნის პოლიცია და პოლიციელები აღმოჩნდნენ, თუმცა ვთვლი, რომ მათი რეაქცია იყო კანონის ფარგლებში, იყო ადეკვატური. რაც შეეხება ომის დროს უგზო-უკლოდ დაკარგულ პირებს, როგორც დღეს მთავრობის სხდომის დაწყებისას გახდა ცნობილი, 25 პირის იდენტიფიცირება უკვე მოხერხდა, მათ შორის არიან გურამ გაბესკირია და მამია ალასანია, ეს უკვე დადასტურებულია. სოზა სუბარმა განაცხადა, რომ 25 ოჯახის წევრის ამ 25 პირის ოჯახის წევრებთან ნაწილთან უკვე მოხდა შეხვედრა, მომავალში ასევე სხვებსაც შეხვდებიან და მათ მიაწვდიან ინფორმაციას იმის შესახებ, რომ უკვე დადასტურებულად დნმ-ის ანალიზით არის ცნობილი კონკრეტული ვინაობების სრულ სიას 25 პირისას ჩვენი მაყურებელი ჩვენს ვებგვერდზე ერთი ტვიჯზე ნახავს. მანამდე კი მოვისმინოთ ის კომენტარები, რომელიც დღეს კანცელარიაში ამ თემასთან დაკავშირებით გაკეთა. შარშან შეხვედრებზე პირველად გაისმა ესეთი პოზიტიური სიგნალები, რომ დაახლოებით შეიძლებოდა ცნობილი ყოფილიყო საჭიროების ადამიანები გადასვენებულები და წელს გათხრების შედეგად ეს ინფორმაცია დადასტურდა ნამდვილად. ბუნებრივია ეს ყველაფერი არის დადასტურებული ძალიან მაღალ ტექნოლოგიური კვლევებით, დნმ-ის ანალიზით და საბოლოოდ აი ამ 25 გმირის ცხედარი არის იდენტიფიცირებული და არის გადმოსვენებული. მინდა ვთხოვო და მოუწოდო ყველა იმ პირს, ვისაც გააჩნია რაიმე სახის ინფორმაცია, რომ ინფორმაცია მიაწოდონ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტს. ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია სრული უფლება, რომ შეინახოს იმ ინფორმაციის კონფიდენციალურობა და დაიცვას წყაროს კონფიდენციალურობა, რა ინფორმაციასაც ისინი მიიღებენ. 1992-93 წლებში, ასევე 2008 წლის ომის შედეგად უგზო-უკლოდ დაკარგულთა რაოდენობა 2400-ს აღწევს. ამ დროისთვის 2010 წლიდან დღემდე დაახლოებით 110 პირის იდენტიფიცირება მოხერხდა და როგორც გითხარით, კიდევ 25 პირის ცხედარი გადმოასვენეს საქართველოში. მათი ოჯახის წევრების ნაწილს დღეს ტოლთა სამინისტროში შეხვდებიან. მადლობთ გურამ რო გავასაუბრობდა მთავრობის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში. თბილისის საკრებულოსთან საპროტესტო აქციაზე დაკავებული პირების სასამართლოს სხდომა დღეს უნდა გაიმართოს. ადვოკატის ინფორმაციით, მთავარი სამმართველოს წინასწარ დაკავების იზოლატორში 14 პირი იმყოფება, მათ შორის ერთ-ერთი ვაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პარლამენტის წევრის თინა ბოგუჩავას მეუღლე კოტე იოსელიანია. თევნა ხუბულავა დეტალები ჩაგვართვება ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში. თევნა გისმენთ. საქალაქო სასამართლოში უკვე იმყოფება დაკავებულების ადვოკატი, რომელიც ვარაუდობს, რომ უკვე მალე გადმოიყვანენ სასამართლოში გუშინდელი აქციის მონაწილეებს წინასწარი დაკავების იზოლატორიდან. ისინი შეგახსენებთ, რომ ადმინისტრაციული წესით არიან დაკავებულები, სწორედ ამიტომ ზუსტად არ არის განსაზღვრული თუ რომელ საათზე ჩაინიშნება მათი სხდომა. მე შეგახსენებთ, რომ მათ წარდგენილი აქვთ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლი, რაც გულისხმობს პოლიციელისადმი წინააღმდეგობის გაწევას და წვრილმან ხულიგნობას. მათი ადვოკატი აცხადებს იმას, რომ გუშინდელ აქციაზე კანონსაწინააღმდეგო აქციის მონაწილეებს არაფერი არ ჩაუდენიათ. ის ამბობს, რომ მათი ლეგიტიმური უფლება იყო, რომ შესულიყვნენ საკრებულოს სხდომაზე. სწორედ ამიტომ ადვოკატს მიაჩნია, რომ ამ შემთხვევაში სასამართლომ სასჯელის არც ერთი ფორმა არ უნდა გამოიყენოს. გარდა ამისა, ჩვენთან საუბარში გუშინდელი აქციის წევრების ადვოკატმა ასევე განაცხადა, რომ ერთ-ერთ დაკავებულს აღენიშნება ფიზიკური დაზიანებები, რაზეც ის სწრაფ გამოძიებას ითხოვს. ამ ადამიანებს არც გზა გადაუკეტავთ,
არც რაიმე სახით ადმინისტრაციულ სამართალდარღვევ არ ჩაუდენიათ. რეალურად ის კონფლიქტი, რომელიც მოხდა, გამოიწვია იმან, რომ პოლიციის თანამშრომლებმა პარლამენტარებს და საკრებულოს წევრებს, რომლებსაც ცალსახად ჰქონდათ საკრებულოს შესვლის უფლება, ამ უფლების რეალიზაციის საშუალება არ მისცეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ კანონდამრღვევი ამ შემთხვევაში უნდა ვეძებოთ არა ამ ადამიანებში, არამედ იმ პოლიციელებში, რომლებმაც შეასრულეს უკანონო ბრძანება და საკრებულოს და პარლამენტის წევრებს არ მისცეს თავიანთი უფლებამოსილების განხორციელების საშუალება. გუშინდელი აქცია თბილისის საკრებულოსთან ფაქტობრივად მთელი დღის განმავლობაში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. ოპოზიციონერი დეპუტატები და მაჟორიტარების კანდიდატები ითხოვდნენ, რომ შესულიყვნენ საკრებულოს სხდომაზე, სადაც საკრებულოს დეპუტატები განიხილავდნენ პუშკინის მიმდებარე ტერიტორიაზე და ასევე თაბორის მთის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწის პრივატიზაციის საკითხს. თუმცა საკრებულოს თავმჯდომარის გადაწყვეტილებით ოპოზიციონერი წევრები არ შეუშვეს სხდომაზე, რასაც მოყვა უკვე შემდგომ სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება. დაკავებების შემდეგ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ოფიციალური განცხადება, რომელშიც უწყება ამბობდა, რომ პოლიციელებს კანონსაწინააღმდეგო არაფერი არ ჩაუდენია და ისინი კანონის სრული დაცვით მოქმედებდნენ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გუშინდელი აქციის მონაწილეებს უკვე მალე მოიყვანენ საქალაქო სასამართლოში და როგორც ადვოკატი ამბობს, 14 დაკავებულიდან 13 ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრია. მადლობთ თეონა ხუბულავა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. პარლამენტის თავმჯდომარე პრეზიდენტს მიმართავს 13 ოქტომბერს რიგგარეშე სხდომა მოიწვიოს. კანონმდებლებმა სხდომაზე საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებზე უნდა იმსჯელონ. რას აპირებს მმართველი გუნდი ვეტოსთან დაკავშირებით და რა პოზიცია აქვს ოპოზიციას, ამას ანა ბროლაძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. ანა გისმენთ. ქართული ოცნება სავარაუდოდ დაძლევს პრეზიდენტის ვეტოს. დღეს უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა, რომ ისინი იზიარებენ პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების ნაწილს. ამის მიუხედავად გიორგი მარგველაშვილმა თავის 6 პუნქტიან დოკუმენტში ჩაწერა ისეთი პუნქტები, რომელსაც მმართველი გუნდი არ ეთანხმება. აქედან გამომდინარე, ვეტო იქნება სავარაუდოდ ამ პრეზიდენტის შენიშვნებზე, რადგან არ არსებობს მექანიზმი, რომ შენიშვნების ნაწილი მიიღო და ნაწილს უარი უთხრა. რაც შეეხება ოპოზიციას, ვეტოს დაძლევის პროცესში არ ექნება მმართველ გუნდს პატრიოტთა ალიანსის მხარდაჭერა. ევროპული საქართველოს ლიდერები კი ჯერ კიდევ იმედს იტოვებენ, რომ ისინი შეძლებენ პოზიცია შეაცვლევინონ მმართველ გუნდს იმის მიუხედავად, რომ რიგგარეშე სხდომის ჩატარებამდე სულ რაღაც 2 დღე არის დარჩენილი. ვფიქრობ და შევეცდებით კიდევ ერთხელ თუ კი ეს სხდომა დაინიშნება, დავარწმუნოთ ჩვენი კოლეგები იმაში, რომ ხარი დაუჭირონ იმ შენიშვნებს, რომელიც პრეზიდენტმა წარმოადგენს, რომელიც არის ლოგიკური და სადაც მართალია შეიძლება ყველა საკითხი არ არის სასახული, მაგრამ ძირითადი მთავარი პრინციპული საკითხები, რაც ჩვენ ევროპულ საქართველოს და არა მარტო ჩვენ გვაინტერესებდა, აი ამ ვარიანტს შენიშვნები უნდა იყოს გათვალისწინებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ 2020 წლისთვის საქართველო გადავიდეს პროპორციულ სისტემაზე. ჩვენთვის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანია. ამიტომ თუ ეს არ გაკეთდება, ბუნებრივია ჩვენ ვეტოს დაძლევას მხარს არ დაუჭირთ. ჩვენი საკონსტიტუციო სისტემა არ ითვალისწინებს შენიშვნებიდან ნაწილის გაზიარების, ხოლო ნაწილის მხარდაჭერის საშუალებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ იძულებული ვართ ამ ბევრი შენიშვნებიდან გამომდინარე, საიდან დიდი ნაწილს ვიზიარებთ, ხოლო მცირე ნაწილს არ ვიზიარებთ, უარყოფთ ყველა ეს შენიშვნა. ანუ დაძლეული იქნება ვეტო. პარლამენტის თავმჯდომარის შესაბამისი მიმართვა საქართველოს პრეზიდენტს უკვე გადაიგზავნა. რიგგარეშე სხდომა 13 ოქტომბერს ჩაინიშნება. გიორგი მარგველაშვილმა გაიზიარა საკანონმდებლო ორგანოს ინიციატივა. ამ სხდომაზე უნდა იმსჯელონ, როგორც ცნობილია, პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებზე, რომელიც შედგება 6 პუნქტისგან და სავარაუდოდ უმრავლესობა 76 ხმით ამ მოტივირებულ შენიშვნებს და პრეზიდენტის ვეტოს დაძლევს. მადლობ ანა, ეს ანა ბროლაძე იყო. თბილისში საქართველო-ევროკავშირის უსაფრთხოების საკითხებზე მაღალი დონის სტრატეგიული დიალოგის პირველი შეხვედრა იმართება. დიალოგის ფარგლებში განხილული იქნება უსაფრთხოების თემებზე ევროკავშირთან თანამშრომლობის საკითხები, მათ შორის კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტის პროცესში ევროკავშირის ჩართულობა, ევროკავშირის ერთიანი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის და ერთიანი უსაფრთხოების და თავდაცვის პოლიტიკის ფარგლებში თანამშრომლობა, ჰიბრიდული საკითხები, კიბერუსაფრთხოება. ევროპული სამსახურის გენერალური მდივნის მოადგილე ვიზიტის ფარგლებში შეხვედრებს გამართავს საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მონაწილეობას მიიღებს ბათუმში საქართველოს თავდაცვის და უსაფრთხოების კონფერენციაში.
ჩვენ უაღრესად ვაფასებთ ევროკავშირის პოზიტიურ გამოხმაურებას, რომელიც ადასტურებს, რომ ევროკავშირი დაინტერესებულია შემდგომშიც ითანამშრომლოს საქართველოსთან საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებზე. კერძოდ, ჩვენ მივესალმებით ბატონი ბელიარდის წვლილს აღნიშნული დიალოგის დაწყების საქმეში. საქართველოს რეგიონში ევროკავშირის ერთ-ერთი ძლიერი მოკავშირე და უსაფრთხოების პარტნიორია, როგორც ეს ასახულია ევროკავშირის გლობალური უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის დოკუმენტში. ჩვენ ჩართულნი ვართ ევროკავშირის კრიზისის მართვის ოპერაციებში და საკუთარი წვლილი შეგვაქვს ევროპასა და ასევე სხვა რეგიონებში სტაბილურობის განმტკიცების საქმეში. ბათუმის სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალს მასპინძლობს ღონისძიება საქართველოს თავდაცვის მინისტრმა გახსნა და ყურადღება მინისტერიალის მნიშვნელობაზე გაამახვილა. მინისტრის შემდეგ მონაწილეებს მინისტერიალის თავმჯდომარე მიმართა. მისი მიზანი რეგიონში უსაფრთხოების და სტაბილურობის უზრუნველყოფა. დეტალებით ლიკა ალელიშვილი ჩაგვართვება ახლა პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. დიახ, სამხედრო ჰოსპიტალების სატელიტური ურთიერთკავშირი, რომელიც უზრუნველყოფს მინისტერიალის წევრი ქვეყნების ურთიერთკომუნიკაციას და ტელეხიდებს, ეს არის ერთი ინიციატივა, რომელიც მინისტერიალის ფარგლებში უკვე მოქმედებს, რაც შეეხება სხვა ინიციატივებს. კიდევ ერთი ინიციატივა შეეხება სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის სიმულაციურ ქსელს, რომლის ფარგლებშიც სამხედრო მოსამსახურეებისთვის ტარდება სპეციალური სიმულაციური წვრთნები. კიდევ ერთი ინიციატივა კი ეს არის ქალი ლიდერები თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში. სწორედ ეს ინიციატივები არსებობს სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპულ თავდაცვის მინისტერიალის ფარგლებში. 16 ქვეყნის მაღალი რანგის წარმომადგენლები დღეს დილიდან ბათუმში არიან შეკრებილები და მსჯელობენ რეგიონში არსებულ უსაფრთხოებასა და მშვიდობის დამყარების შესახებ. რაც შეეხება თავად მინისტერიალს, ის დღეს დილით დაიწყო, მას საქართველოს პირველად მასპინძლობს დღევანდელი მინისტერიალი საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ გახსნა. მსგავსი ფორმატი ხელს უწყობს რეგიონში, განსაკუთრებით შავი ზღვის აუზში უსაფრთხოების გაძლიერების საკითხს, აღრმავებს პარტნიორ ქვეყნებთან და ნატოს წევრ ქვეყნებთან ჩვენს თანამშრომლობას. ეს პლატფორმა იძლევა საუკეთესო საშუალებას იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ მტკიცედ იქნეს მხარდაჭერილი ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის თავდაცვის მინისტერიალს საფუძველი 1996 წლის სექტემბერში ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობით ჩაეყარა. საქართველოს მინისტერიალის წევრი კი 2015 წლის 10 სექტემბერს გახდა. მადლობთ ლიკა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკების 51 რაუნდის პირველ დღეს ევროკავშირის გაეროსა და ეუთოს მხრიდან თანამჯდომარეებთან და ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებთან ორმხრივი კონსულტაციები გაიმართა. შეხვედრაზე მთავარი თემა საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში ეთნიკური წმენდის გაგრძელება იყო. ამ კონტექსტში საქართველოს წარმომადგენლებმა მწვავე დააყენეს სოფელ ერეთში განვითარებული მოვლენები, როდესაც რუსეთის საინვესტიციო პროგრამის ფარგლებში მასიურად დაანგრიეს დევნილი ქართველი მოსახლეობის საცხოვრებელი სახლები. განსაკუთრებული განხილვის საგანი იყო ასევე გალის რაიონში მცხოვრები ქართველების მძიმე სოციალური და ჰუმანიტარული მდგომარეობა. შეხვედრაზე განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნის და ადგილზე ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო ინსტიტუტების სხდომის აუცილებლობაზე. ევროსასამართლოში საქართველოს წარმომადგენელი ლადო ჭანტურია იქნება. ის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მოსამართლედ აირჩიეს. პარლამენტის ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი აცხადებს, რომ ის მხარდაჭერა, რომელიც ჭანტურიამ მიიღო, იმის გამოხატველია, რომ საქართველოს მხრიდან შესაბამისი კანდიდატურა იყო წარდგენილი. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ზეკა ბესელიას თქმით, კი ლადო ჭანტურიას მიმართ კონკურსის არც ერთ ეტაპზე კითხვები არ ყოფილა. ლადო ჭანტურიამ სტრასბურგის მოსამართლის თანამდებობაზე ნონა წოწორია შეცვალა. ახლად არჩეული მოსამართლე სტრასბურგის სასამართლოში მუშაობას 2018 წლის იანვრიდან ფიცის დადების შემდეგ შეუდგება. პირველ რიგში ვარ ძალიან ბედნიერი, რომ საქართველოს ეყოლება ძალიან ღირსეული წარმომადგენელი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში ლადო ჭანტურიას სახით საპარლამენტო ასამბლეამ მართლაც შთამბეჭდავი უპირატესობით და ხმის უმრავლესობით აირჩია ლადო ჭანტურია სტრასბურგის სასამართლოს მოსამართლედ. ჩვენთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ ასეთ დიდი მხარდაჭერა გამომხატველი არის მხოლოდ იმის, რომ ჩვენი მხრიდან კანდიდატურები იყო წარდგენილი შესაბამისი და საპარლამენტო ასამბლეის ასე ვთქვათ, საპარლამენტო ასამბლეამ ყოველგვარი კითხვის ნიშნის გარეშე მიიღო თავისი გადაწყვეტილება.
დანაშაულის პრევენცია და საპოლიციო კონტროლის რისკები ამ სახელწოდებით ადამიანის უფლებების და სწავლების მონიტორინგის ცენტრი კვლევის პრეზენტაციას მართავს. კვლევაში საუბარია დანაშაულის პრევენციის სისტემის ხარვეზებსა და მათი გამოსწორების გზებზე. რა წერია კვლევაში და რის საფუძველზე დაადგინა ხარვეზები არასამთავრობო ორგანიზაციამ, ამას გიორგი კობერიძე გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. გიორგი, გისმენთ. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი 6 თვის განმავლობაში სწავლობდა პოლიციის შესახებ კანონს, ასევე ის აკვირდებოდა პოლიციელებსა და მოქალაქეებს შორის ურთიერთობას, რომელიც დანაშაულის პრევენციული ღონისძიებების დროს განხორციელდა და როგორც არასამთავრობო ორგანიზაციამ რამდენიმე ხარვეზი დაადგინა. მათ შორის, როგორც კვლევის ავტორები ამბობენ, ხარვეზი არის ის, რომ საპოლიციო პრევენციული ღონისძიებების დროს მკაცრად და მკაფიოდ არ არის გაწერილი რეგულაციები და ეს რეგულაციები არის ხშირ შემთხვევაში ბუნდოვანი და აბსტრაქტული, რაც ბევრ პრობლემას ქმნის. ასევე როგორც კვლევის ავტორები ამბობენ, ზედამხედველობის სამსახური ამ შემთხვევაში გენინსპექცია არ ახორციელებს შესაბამის ზედამხედველობას, როდესაც პრევენციული ღონისძიებები ხდება პოლიციელთა მხრიდან, ასევე პრევენციული ღონისძიებების განხორციელების დროს მოქალაქეებს არ განემარტებათ სათანადოდ მათი უფლებები და ასევე პოლიციელთა ნაწილი არ არის სამხრი კამერით აღჭურვილი. პრობლემის მოგვარების ორ გზას ასახელებენ კვლევის ავტორები, ისინი ფიქრობენ, რომ პოლიციის შესახებ კანონში ცვლილებები უნდა შევიდეს და ასევე ეს პრობლემები უნდა გადაიჭრას ნაწილობრივ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ შიდა რეგულაციების გზით. დღეს არსებული პრევენციის სისტემა ქვეყანაში პრინციპში არის უფრო მეტად ორიენტირებული რეპრესიაზე, მოქალაქეების უფლებებში უხეშ ჩარევაზე. საჭირო არის პრევენციული სისტემის ფუნდამენტური რეფორმა, რა დროსაც ერთის მხრივ მოქალაქეებს ექნებათ უფრო მეტი სამართლებრივი დაცვის გარანტიები, ამავდროულად თვითონ პოლიციელებზე იქნება შიდა კონტროლის მექანიზმები გაძლიერებული. კვლევამ აჩვენა, რომ როგორც შიდა, ასევე გარე მონიტორინგის სისტემები არ არის ეფექტიანი პოლიციის საქმიანობაზე ზედამხედველობის, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ საჭირო გენერალური ინსპექციის შემდგომი რეფორმირება, ასევე სასამართლო კონტროლის გაძლიერება პოლიციის საქმიანობაზე. კვლევის პრეზენტაციას ესწრება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, თუმცა ამ ანგარიშთან დაკავშირებით ის არ აპირებს კომენტარის გაკეთებას. ანგარიშის პრეზენტაცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს. კვლევას ასევე ესწრებიან არასამთავრობო ორგანიზაციების სხვადასხვა წარმომადგენლებიც. მადლობთ გიორგი, ეს გიორგი კობერიძე იყო. პარტია ევროპული საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და მთავრობის პარლამენტში მისვლას ითხოვს. ევროპული საქართველოს განცხადებით მათ კითხვები აქვთ როგორც საქართველოში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ისე უსაფრთხოების მიმართულებით. საპარლამენტო უმცირესობის განცხადებით პარლამენტში მოსვლის მოთხოვნა გაგზავნილი აქვთ ფინანსთა, სოფლის მეურნეობის და საგარეო საქმეთა მინისტრებთან. უმცირესობა მინისტრებს მოუწოდებს მათზე დაკისრებული ვალდებულება შეასრულონ და საკანონმდებლო ორგანოში გამოცხადდნენ. როდის მორენ ისინი და თვითონაც მოწვეულია, ეხლა გითხრას როდის წალია, რომ მოგრძალოს. ერთი წელია ვერ გამონახეს დრო იმისთვის, რომ მოვიდნენ პარლამენტში. ხან იძახიან, რომ დრო არ აქვს, პრობლემად ხან საერთოდ პასუხს არ იძლევიან ჩვენს მოთხოვნაზე. ამით ისინი ახდენენ დემონსტრირებას იმ მოდელის, რა მოდელითაც იმართება ქვეყანა, როცა ყველაფერს მართავს ერთი არაფორმალური მმართველი ივანიშვილი და ყველა მთავრობაში არის ანგარიშვალდებული მათ წინაშე. რომ ფეხებზე კიდიათ პარლამენტი, კანონი და საბოლოო ჯამში ხალხი. პრემიერ-მინისტრსაც ვიცოთ პარლამენტში იმისათვის, რომ მოვიდეს უმცირესობის კითხვებს გაცეს პასუხი, იმიტომ რომ საზოგადოებას აინტერესებს სწორედ მთავრობისგან თუ რა გეგმა აქვს მთავრობას რთული მდგომარეობიდან ქვეყნის გამოსაყვანად. თამბაქოს არალეგალური ვაჭრობის შესახებ დღეს თბილისში კონფერენცია გაიმართა, ღონისძიებაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის დეპარტამენტის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. კონფერენციის წევრების თქმით, საქართველოში სწორი ნაბიჯები გადადგმული იმისთვის, რომ შეიზღუდოს და გაკონტროლდეს თამბაქოს არალეგალური ვაჭრობა. მათ წარმოადგენეს ხედვა, როგორ უნდა შემცირდეს რეგიონში არალეგალური ვაჭრობის რისკები. მსოფლიო ორგანიზაციის წევრების თქმით, ქვეყანა ჩარჩო კონვენციის წევრი და ახლა საჭიროა პროტოკოლის წევრი გახდეს. საქართველო ჯერჯერობით არ არის პროტოკოლის წევრი ქვეყანა, მაგრამ არის თამბაქოს კონვენციის წევრი, რაც ნიშნავს იმას, რომ შეუძლია რატიფიცირება გაუკეთოს პროტოკოლსაც და ვიცი, რომ ამის სურვილი საქართველოს აქვს. თუმცა ამ დროისთვის მხოლოდ პირველი ნაბიჯებია გადადგმული. სახელმწიფოს ეძლევა საშუალება პროტოკოლის რატიფიცირებით გვერდზე მეზობელი ქვეყნებთან ერთად, ევროკავშირის, ევროპის და მსოფლიო ქვეყნებთან ერთად იბრძოლოს ამ არალეგალური სიგარეტის წინააღმდეგ და ყველა სიგარეტი იყოს ლეგალური, შესაბამისად თანხები შევა ქვეყნის ბიუჯეტში და შემდეგ ეს თანხები მოხმარდება ისევ ჯანმრთელობას და კეთილდღეობას ჩვენი მოსახლეობის.
მოამბეში უცხოეთის სიახლეებს გავეცნოთ კატალონიის რეგიონული მთავრობის მეთაურმა პარლამენტის თავმჯდომარემ და დეპუტატებმა ხელი მოაწერეს დეკლარაციას ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის შესახებ, თუმცა მისი იმპლემენტაცია დროებით გადადებულია. ამ დოკუმენტის ხელმოწერამდე პუიჯდემონმა ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის შესახებ ჩატარებული რეფერენდუმის შემდეგ პირველად მიმართა პარლამენტს, სადაც მისივე ადრინდელი განცხადებებიდან გამომდინარე დამოუკიდებლობა უნდა გამოეცხადებინა, თუმცა სიტყვით გამოსვლის დროს პუიჯდემონმა თხოვა პარლამენტს დროებით გადაედო დამოუკიდებლობის გამოცხადება და დაიწყო დიალოგი მადრიდთან. ესპანეთის მთავრობა კი ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობის შესახებ დიალოგის მომხრე არ არის. მადრიდში მიაჩნიათ, რომ რეფერენდუმი, რომელიც 1 ოქტომბერს კატალონიაში ჩატარდა, არაკონსტიტუციური იყო. კატალონიის პარლამენტში მიმდინარე მოვლენების საპასუხოდ ესპანეთის მთავრობა მინისტრთა კაბინეტის საგანგებო სხდომა მოიწვია, რომელიც დღეს უნდა ჩატარდეს. მე როგორც კატალონიის მთავრობის მეთაურმა მთელი მთავრობის სახელით წარუდგინე პარლამენტს დეკლარაცია სამხრივი დამოუკიდებლობის შესახებ. რიგგარეშეც ჩვენი ღრმა რწმენით ჩვენი მომავლის განსაზღვრა შეუძლებელია. ჩვენ გვჯერა, რომ კატალონიელი ხალხის ნებას ვასრულებთ, რომელიც 1 ოქტომბერს რეფერენდუმზე გამოიხატა. ამავდროულად კი გვჯერა, რომ ამ დოკუმენტის აღსრულებას წინ უნდა უძღოდეს მოლაპარაკებები და დიალოგი საერთაშორისო დონეზე. ამერიკულმა გამანადგურებლებმა კორეის ნახევარკუნძულს გადაუფრინეს ორმა სტრატეგიულმა ბომბდამშენმა ამერიკისა და სამხრეთ კორეის მიერ ერთობლივად ჩატარებულ წვრთნებში მიიღეს მონაწილეობა. ამერიკული თვითმფრინავები კორეის ნახევარკუნძულზე გუამზე მდებარე ბაზიდან გაგზავნეს. სეულში ამბობენ, რომ სამხედრო წვრთნები ჩრდილო კორეის მხრიდან მოსაუბნელი აგრესიის საპასუხოდ ჩაატარეს. ამერიკაში ამბობენ, რომ მანევრებში ასევე ჩართული იყო იაპონიის სამხედრო საჰაერო ძალებიც. მანამდე სამხრეთ კორეის მედიამ გავრცელა ცნობა, რომ ფხენიანი მორიგი ბირთვული ცდისთვის ემზადება, რომელიც შესაძლოა 18 ოქტომბერს ჩაატაროს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ქვეყნის სამხედრო მაღალჩინოსნებს შეხვდა და მათთან ჩრდილო კორეის ბირთვული ამბიციების წინააღმდეგ შეერთებული შტატების სამხედრო ქმედების საკითხი განიხილა. ინფორმაციას თეთრი სახლის პრესსამსახურზე დაყრდნობით ვრცელდება. გავრცელებული ცნობით დონალდ ტრამპი ამ საკითხზე სასაუბროდ სახელმწიფო მდივანს რეგს ტილერსონსაც შეხვდა. დონალდ ტრამპი რესპუბლიკელ სენატორს ბობ კორგერს პასუხობს. სენატორის თქმით, შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის პოლიტიკა ამერიკას მესამე მსოფლიო ომის გზაზე დააყენებს. დონალდ ტრამპი კი ამბობს, რომ ამერიკა ახლა სწორ გზას ადგას. ბოლო 25 წლის განმავლობაში შეერთებული შტატები იყო ძალიან დიდი პრობლემის გზაზე, ესეთი პრობლემების, რომელიც მსოფლიოს ჯერ არ უნახავს. დამიჯერეთ, ახლა ჩვენ სწორ გზას ვადგავართ. განაცხადა ტრამპმა. ამ განცხადებამდე დონალდ ტრამპმა ბობ კორგერი მიკრობლოგ Twitter-ის საშუალებით გააკრიტიკა, სადაც დაწერა, რომ კონგრესმენს იმის გამბედაობაც არ ეყო, რომ 2018 წელს სენატში ხელახლა ასარჩევად საკუთარი კანდიდატურა დაეყენებინა. გარდა ამისა, ტრამპის თქმით, სენატორი პასუხისმგებელია ირანთან, როგორც ტრამპი უწოდებს, საშინელი ბირთვulis შეთანხმების გაფორმებაზე. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი თურქეთსა და ამერიკას შორის არსებულ დიპლომატიურ კრიზისში თურქეთში ამერიკის ელჩს ჯონ ბასს ადანაშაულებს. ერდოღანის თქმით, ელჩმა ვიზების გაცემის შეჩერების გადაწყვეტილება ცალმხრივად მიიღო. თავის მხრივ სახელმწიფო დეპარტამენტში ამბობენ, რომ ჯონ ბასს ამ გადაწყვეტილების მიღების დროს შეერთებული შტატების მთავრობის სრული თანხმობა ჰქონდა. ჯონ ბასი თურქეთში ამერიკის ელჩის თანამდებობაზე 2014 წლის სექტემბერში დაინიშნა. მას ამ ქვეყანაში უფლებამოსილების ვადა ამოეწურა. თურქეთის შემდეგ ჯონ ბასი შეერთებული შტატების ელჩის თანამდებობას ავღანეთში დაიკავებს. ჩეხეთის პრეზიდენტის მილოშ ზემანის სკანდალურ განცხადებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. ზემანის გამოსვლა ევროსაბჭოში მკვეთრად განსხვავდება ჩვენი პოზიციისგან და პრეზიდენტ ჩეხეთის მთავრობისგან მანდატი არ ჰქონდა. განაცხადა ქვეყნის პრემიერმა ვასლავ კლაუსმა. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ ქვეყანა საერთაშორისო სამართლის დაცვის მომხრეა. პრემიერის თქმით, რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები დაკავშირებულია მინსკის შეთანხმების შესრულებასთან. ამ შეთანხმების უგულებელყოფა კი დაუშვებელია. ჩეხეთის პრეზიდენტი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე წინადადებით გამოვიდა, რომ უკრაინას რუსეთის მიერ ანექსირებული ყირიმის დაკარგვისა და ამ ფულადი კომპენსაცია შესთავაზონ ან ენერგომატარებლების მიწოდებაზე. მან აღნიშნა, რომ მისთვის ყირიმის ანექსია უკანონო ქმედება, თუმცა დაამატა, რომ ეს საკითხი უკვე გადაწყვეტილია. ზემანმა ყირიმის ანექსიისა და აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე კონფლიქტის გამო ევროკავშირის მიერ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები გააკრიტიკა. We're concerned about Brexit and the impact that's going to have, but Տեսევ საქართველოს გალობალ მომღერალთა ანსამბლს შემოქმედის პირველი აუდიო ალბომის პრეზენტაცია გაიმართა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაზში. ალბომის აკულმოქმედო ფონდ ქართული გალობის ორგანიზებით და ხელშეწყობით გამოვიდა. ანსამბლი შემოქმედის ეპარქიის საკათედრო ტაძრის სამეუფლო გუნდის ბაზაზე 2007 წლიდან არსებობს და მის მიზანს ქართული საეკლესიო გალობის პოპულარიზაცია და მომავალი თაობისთვის გადაცემა წარმოადგენს.
ეს ანსამბლე არის ფოლკლორის ეროვნული ფესტივალის გამარჯვებული, როგორც ახალგაზრდული შემსრულებლები, ახალგაზრდები, ჩვენი მეგობრები ყოველ კონცერტზე თავის თავს წარმოაჩენენ უნიკალურად. დღეს ყავდა ძალიან საპატრიარქოში ჩვენი სასწავლებლის კურსდამთავრებულები უკვე მოეფინენ მთელ საქართველოს და ლოდბარები ქმნიან ჯგუფებს, რომლებიც გალობენ ჩვენს ეკლესიებში და ჩვენთვის ეს ძალიან ემოციური, ძალიან მისასალმებელია. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე 16 საათამდე გემშვიდობებით, დროებით. ჩვენ მივალთ საქართველოს დაშლის